ჩვენ ძალიან გვინდა გაერთიანება, როგორც ის მერაბ ხაცხადია, რომ ჩვენ გვინდა რომ ყველა გავუერთიანდეს და ასე შემდეგ ვერაი გამოვი, უბრალოდ ფიზიკურად არ გამოდის. იმიტომ რომ რაღაცა რომ გამოკვეთო, თქვა, თუნდაც საკუთარი სახე რომ გამოკვეთო, საჭიროა რომ ვიღაცასთან შეხვიდე ინტერაქციაში რა, რომ ანუ ადამიანებმა დაინახონ განსხვავება ერთ პარტიასა და თქვათ მეორე პარტიას შორის. ჩვენი მთავარი პრობლემა არის რომ პარტიები უბრალოდ აი ინტერაქციას გაურბიან ყველა გზით და საშუალებით, ან გადადებენ რომ აი როდის ღაცა იქ გაზაფხულზე, ან ჯერ მაგის დრო არ დამდგარა და არავინ ფიზიკურად, ანუ იმის გამო რომ ეს პოლიტიკოსები მე ხო ხშირად ჩვენ ვლაპარაკობთ და მე მგონი ის არის დაქირავებული და ეხლა არის როგორც აი ფეხბურთელებისთვის ტრანსფერების სეზონი როა, ხო? ეხლა არის რაღაცა ტრანსფერების სეზონი პოლიტიკურ პარტიებში ვიღაც პოლიტიკოსების. ანუ იმ დღეს დაფაზე წედით და ну титуული პარტია ხო სინოდოში ერთი ადამიანია რეალურად ხო წარმოიდგინო რა ანუ გადაწყვეტილების მიღები ნების მქონე როგორც ასეთი და აქედან გამომდინარე რომ აი ესეთი სიტუაცია გვაქვს ეს ხალხი ფიზიკურად ვერ ბედავს რომ რამე პოზიცია ჩამოაყალიბოს რომ მე არ მოუწიოს ვიღაცასთან გაერთიანება გამოერთიანება და წინ არ დახვდეს მის მიერ რაც გამოთქმული ან აზრი ან პოზიცია და ამის გამო გვაქვს აი ჩვეულებრივად გასტერილებული პოლიტიკური გარემო, სადაც უბრალოდ კაცისშვილმა არ იცის ვის რა უნდა გინდა აგეროიჯდა. რატო ახლა ლელოს? ლელოს იცი რა უნდა? ხო, კი, როგორ არა, რუსების უხეშატოდ გაყრა უნდა საქართველოს. ხო, აი მაგალითად ანუ მათთვის მთავარი თემა არის ეს, რომ ჩამოსახლებული ბევრი რუსი არის პრობლემა და რაღაცნაირად უნდა შევა გაყრა ეხა ეს უტრირება მოვახდინე, ანუ ბევრი რუსი არის პრობლემა და ეს პროცესი უნდა შევზღუდოთ. ეს როგორც ხდები, ეს იქნება მათთვის მთავარი თემა საარჩევნოდ. არ ვიცი, ეგ სიგიჟე მგონია მეც ჩაულებრივი, იმიტომ რომ მეგეონები აი სინამდვილეში მართლა ქვეყანა როგორ უყურებენ. კარგი თემაა საარჩევნო. აი ყველა საერთოდ არის რუსები გვაქვს პრობლემა? ანუ ეს არის პრობლემა. არა, მე ვიცი რომ შენ გიყვარს ესეთი რაღაცა პროვოკაციულად და მივეჩვი შენთან შილაპარაკს რა. შეიძლება გესმის აი უბრალოდ რუსობა რას ნიშნავს? ანუ ეთნიკური ეთნოსთან გვაქვს პრობლემა, სხვა რამე პრობლემა გვაქვს. რუსეთის მოქალაქეებთან. ანუ მაგალითად როგორ ჩავეკითხე მეც რუსეთს ხო უწერია დოქტრინაში რომ ჩვენ მოქალაქეებს სადაც მომინდება დავიცავდა. აი აქ რომ ბევრი დაგროვდება, მე შეიძლება გადაწყვიტოს ვაი დასაცავია ჩვენი მოქალაქეებიდან შემოგვეჭრას მაგალითად ჯარით. ან რაღაც პროვოკაციისთვის გამოიყენოთ. არა, მე მართლა არ ვიცი კაცო რას ფიქრობი. აი ევროპულობას რას ეძახიან და საუდლურობას რას ეძახიან? რა რუსებს ებრძვიან ისეთი ფორმით რომ თქვათ, ეს ხო ქართველების წინააღმდეგ ბრძოლა, აი რაც დღეს გავიგე უბრალოდ აი რაღაც ტელევიზორი პირველი ქონდა ჩართული ოფისში რა და ნახევარი დღე ლელომიდი, მე მგონი ლელოტივით არის გადაქცეული ეს ტელევიზორი პირველი და ანუ რაღაც სულ ეს მესმოდა რა და ეს რუსები და გამაგებინა რას შინაარს რას დებენ ამაში, ან დასავლეთში რა შინაარს დებენ, პროდასავლურ პარტიებს ვის ეძახიან, რა არის პროდასავლური პარტიების კრიტერიუმი, ანუ როგორ გავხდე ის იმათი კრიტერიუმით რაღაცა პროდასავლურია, მე ხო არც ვიცი ფიზიკურად რომ დამელაპარაკოს ვინმე სინამდვილეში ჩემს პოზიციას არ გააჩნიათ, ან რადიკალურად არაკვალიფიციურები არიან. ანუ იმ ცხრა პუნქტს არ დაუჭერთ ხარ? რაც ლემონ შემოიტანა ეხა საკანონმდებლო ინიციატივა. აი მე მგონი მეხუმრები ხო? აი იგივით ანუ ლაშებში. არა. არა, ნუ ეგენი პარლამენტში შემოიტანეს ბატონო ვახოჩა ზოგადად. შემოიტანეს განსახილველი ლელოს ოპოზიციაში. თქვენ თუ და ჩაერთოთ ამ განხილვაში. არა თუ უიმედოდ უყურებთ, არამედ უყურებთ აი რო გაზიანებს რა, ადგილს რო იკავებს ვიღაცა აი რაღაც და რაღაც ხმას რო გამოცეს, მაგრამ შინაარსზე არასოდეს რო არ გააჩნია. ასე უყურებთ ლელოს. ასე უყურებთ ლელოს, კი. ხელისუფლებამ კარგად შემოუტრალა ოპოზიციას და ხა თან ჩვენ დამარცხებას იქადნებითო და თან ბარიერზე გვევაჭრებითო და 5% ბარიერს გადაახვა თუ არ შეგიძლიათ რა, რა ხელისუფლების დამარცხება გინდათ რა, დაახლოებით ეს შინაარსი ყო და არის ამაში ლოგიკა. მე მოი თვითონ მოიგონეს ეგ ამბავი, იმიტომ რომ მე არ აი უყურებთ რამდენი ხნის განმავლობაში საერთოდ არ იყო ეს თემა, გამქრალი იყო რა, ანუ ჩვენს გარდა რომ საერთოდ ვინმეს ეხსენებინეს, მე არ მახსენდება და უცხო გამოვარდა და აი მე არ ვიცი ვის ინიციატივით დაიწყო ამაზე ლაპარაკი. მაგალითად ჩვენ თვითრო ანუ ზოგადად სამართლიანობა და ანუ ეფექტურობა რო პოლიტიკაში რაღაცა მეტი პლურალიზმი იყოს და რაღაცა პოლიტიკოსს რო პოლიტიკაში შემოსვლა უნდა ამისთვის ნაკლები ბარიერი იყოს, ბუნებრივია, ბუნებრივ ბარიერს ყოველთვის დაუჭერ ხარ პრინციპულად. ანუ იქიდან გამომდინარე შენ გჯერა რომ ეს სწორია. მარა
am concretul 5% am barierele, sărbători, ranaire, tatăl, e samba, vinda, activura, esco, bune, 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 Mai magali tot ghici pe raunda knas, 8% în barieră spirobuci. Nu te poți le rogor, să le loc, e crop tro, și ai zliat gazlier de ta, tam o pleacă la hotel. Are, ce zici, martie magaj bocete, tu ai. Anu, rog, pe rachete, pe care șanse am de not are, am recenzat și hotel. Mai sunt serios, nu te mai gândi. E tchel hoșeliba, seriosul e. Ai mai sunt arme de ginero, ronaho, ai rai scolele, țina, ai mai sunt, până e tip roțul. Au uitat sam. E la goc 3%. Ai grept hot. Ara, 3% ai imragațe, ai bizgare și ragațe, alocațe, ai bizgare și ragațe, uca hutia. Deci, mi-ești. Anu, me mușau, pravici, roațele, stingi, dau uite, mușau, bă, ce mai e, adam, e, anu, igi, azrebi, zero, copil, ora, helisti, te zice, am o să tuleli, me gule, buda. Deci, mi-ești. Am în mucța, ședeghi, este ro, oriata, soci, otri, adam, e, și am oștit parlamentul. Mere, da, guimata, de din ubedure. Ragați, și de problema, da, guimata. Amis mi-a uchelat dres, iskirchida, choeni, asepat, ragața, romis, ertida, igi, mesiče, sažrebs, ai sub tasahit, minimum 5% acus. Anu, izrad, stahla, ruat, stahla, procentia, am alocație. Rad, oarunam condus, sinam dures, imis, tam mi-a tumete, sa raustan, ca ertia neba, ik neba, tu tanam șolul. Ertia, ertia, serios, luat, gela parakevi. Mi arvați hade, puar, so vin mesta în arvita n-am șom lepmet, ki gesmes. Ubraut, ca sver, hedav, ert, adamia, zbuta, vis, veta n-am șom, vai, esca, si momco, zoga, da, tra. Magram, nu, rau, sco partie și edă, ce geru, uite, ragați, mis partie asta, ne aram, au spus, este urtie, tu vă rog, vițo de rame, uapșe, de trahte, vă mat, tau. Dar schvebi, s-a tot damalule biaria, gesmes. Eseni, aia, lelo, bilo, ișden, esen, gasule biaria. Vihațeni, măcar naționalul muzeu, stau ca ce vrei, tu apșe era prins să arțalezi, a cutare și de partea unui scandal de viață. Ura, fizicul, dar ar se anu, problema este chiar are locat barieria în ragața. Am cu cana și politicosobis, sunt surueli, adamene, alcohol, neba, heli suplebis, fel și dagebis, au zbizinas mișas. Schvebi, ar. Ai rugor ghitră, dacă era mult, am șomul de vitaria. Hoda, ma ca spuneți, Hiro, mie ce mi azri? Ai impoziții, tromulitatea mea mozra opro, arawistan, absolutura de arawistan, arwat schade, raimet, inastar, agat piroba sarwa, enem de ragat. Ubra, budi, patios, natu, ila para, cotro, merea, magarcios, rari, stori, da, arastori, anu, sajaro, ila para, cotro, am sajaro, la para, zvitho, anu, zvitho, da, arawinarari. Fizicul, ratuarul n-am condus, simi, simi, diro, rogorț, Argentina și Moigo, prezidentul Romel Zdravic, soplul și rogă, că aba libertarianele, bisadarian, heli supleva și ai cu șemile, tu arunci Argentina și ai heli supleva și da? Hoda, ratul arunci n-am condus, sami si medi. Rosta, ii hați cu nacoțebi, ii hunen, ogon, asit eli, ii hunen, ii nacoțebi, ii smis, ai nacoțebi, ii hubi, ii hunen, asit eli, da, hoda am tauris. Anu, hoșe ai de baro, ragați n-ai dat, amit inspirația mi, ii hoda, tu arunci, ama de dat suatire, irtisat la meurisat, da? Rosta, socialisti, gijebiarian, ars, competenția. Zogadat, politicosebit, iseti de calificire bulebiare, nu? S-a ajutat arapeliarici, martlam, tu ești în eterepsi, snoba di sahebi sisari, tu ești în șekmilia, ești politicosebit, tu ești în drugi, ar fi arsebobin. Hoda, tu argi de magisi. Moaherhe, da, puli dau dot, an rame ucna, sa nadzle o dau dot, da, gaciu e neptu in sarian, da, aravina araria sa ertot, hoda, apirobe și mere, rapon și mechit hebiro, 5% din barieri, da, tu ne mere, gomuna meșină, 10% din barieri, am idiot, emis hel și martla. E bă, nu, ca să gebe, nu cargi, a se ti șe marte bagau, tu ești magram, a să vă jam și vire, da, se ce dex, o la partea asta se ce șe marte bagau, sau ha șe marte, ești, da, șe marte bagau, ești vinari sa ertot. Mulți minute, rame garcie, dar mati natcoam, ierti rame garcie. Anu, ăla, ce au luat cenzura, mă scobili? Ce vei ule brivi cenzura? Ei, care să-ți dăm eu unem care să-ți. Ai martot, cu enul ar să vă obdet, da, Caucasia, da, ragața, ragața, ai prost, ce ragața, ce ai mai gata, Roma, stodi, Roma, odi, metri, ce în tanda, mindo, dar o gaharia, ce în da, Roma, Romel, ce ai la idia, razgit, ce vreau, gagurci, ara sam gubda. Hoda, Adam, e nebim, zada, ar arian, debate, ebistu. Ar mi-a spus, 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 ar m
Хода ай кითხვა მაქვს რა რომ როგორ შეიძლება ასე ფუნქციონირება საერთოდ და მე მგონი თქვენი თავარი ამოცანა არის ამას დაარტყათ ეს არის პრობლემა რომანი მოვიყვანოთ არა რომანი კი არა კაცო ვაიმე რომანი რა შუაშია აი ეს იზოლაცია ამ პოლიტიკოსების ასე თქვათ რაღაცა ნაჭუჭში ჩაკეტვა და ლოდინი ვინ დაიქირავებს ხვალე თავისი სისთვის ეს არის პრობლემა გესმის ანუ ესენი არ არიან პოლიტიკოსები დედასფიცავა Вообще, а რაღია პოლიტიკოსები და როდის დაიჯერებთ თქვენ ამაშია მთელი საქმე. ხო, მაგრამ რა უყოთ ახლა? თუ არ უნდა მოსვა დებატები, რა შეიძლება? არა, მაშინ პოლიტიკაში არ უნდა ეგეთ კაცს, არა უნდა. ვინც არ ლაპარაკობს, იმის საქმე პოლიტიკა არის. პოლიტიკას განმარტება ბოქსში რო ვიყოთ, ვიჩხუბებით, ხო, ხელთათმანები გვეცმებოდა და ვიჩხუბებით. რადგან პოლიტიკაში ვარ, ისინი ლაპარაკობთ. და თუ არ ლაპარაკობთ, ისინი წააგე. ეგე? წააგე და ეს სტანდარტი თქვენ უნდა დაამკვიდროთ, თუ არ ლაპარაკობთ, ისინი წააგე. Ხო და მაგას არ ამკვიდრებთ, ეგ არის პრობლემა. ხო, კი ბატონო. ნახო, ვე ვწდით, მაგამ ბავშვს, უბრალოდ თქვენ რატო გეკითხებოდეთ? წინ სხვა პარტიზან, ანუ თქვენი მიზანი რა არის, რომ მარტო თქვენ აიღოთ რაღაც 9% გადავახოთ ბარიერი, ეს ხო არ არის მიზანი? ეს წაგებული თამაში არის. ხო, ეს წაგებული თამაში. რატო გეკითხებით, რომ თქვენც რაღაც შეიძლება გქონდეთ ჩამოყალიბებული აზრი, ზოგადი სტრატეგია როგორ უნდა იყოს ამ ოპოზიციურ ველზე? ხა გასაგები ამ თემაზე. უნდა მოხდეს ამ მიმართულებით. მე ისმის, აი ამიტომაც გითხარით. თუ უბრალოდ არ გაინტერესებს, რაც უნდა ის უქმნიათ, ეს და ძალიან მაინტერესებს, ძალიან მაინტერესებს რას იზამენ და როგორ იზამენ, იმიტომ რომ კარგად მესმის, რომ ხლა მარტო ის რომ ნაცების და ნაცმოძრაობის და ოცნების აი ეს პარტნიორული ხელისუფლება შეცვალო, ანუ ეგ რთულია რა, ამ რეალობაში ეს ამბავი რთულია, ამიტომ გვესმის, რომ ბევრი პარტია გვჭირდება პარლამენტში, ანუ ახლა მოხდეს ისე, რომ ვთქვათ, დავუშვათ, რომ ოცნება, ნაცმოძრაობა და ჩვენ შევედით, ამითი ხო ვერ ვცვლით სტატუს-კვოს, ანუ მიზანია სტატუს-კვო შეიცვალოს, ამიტომ გირჩიც საჭიროა, რაც არ უნდა მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, ლელო ისიც საჭიროა, სხვებიც საჭირო არიან. არ არაფერს არ არის საჭირო. ლელო უნდა გაქრეს, ლელო უნდა გაქრეს, არ შეიძლება. ეგენი ვიფუჭებენ საქმეს. არა, მე ვიფუჭებ. მე მესმის, ვახო, მესმის.